საქართველოში იმუნიზაციის პროცესი დაიწყო. პირველი, ვინც ზესტაფონში AstraZeneca-ს ვაქცინა გაიკეთა და პროცესის ღიაობაზე დათანხმდა, ჯეო ჰოსპიტალის ლაბორატორიული მიმართულების ხელმძღვანელი ნანა თურმანიძეა. მისი თქმით, COVID-ის დასამარცხებლად ეს აუცილებელი პირობაა და ყველამ უნდა გაიაროს. გადაწყვეტილება მივიღე მაშინვე, როგორც კი საშუალება მიეცა ზოგადად ქვეყანას და ჩამოვიდა ვაქცინა და ვაქცინაცია დაიწყო. არც მიფიქრია ბევრი, ძალიან ველოდებოდი იმას, რომ დამდგარიყო ეს დღე, დაწყილიყო ვაქცინაცია და დავჯავშნე ადგილი, დრო და მოვედი იმისთვის, რომ ჩავიტარო ვაქცინაცია. ეს ქართული ანდაძა არის ასეთი, რომ კაცი იხჩობოდაო და ღმერთს ეხვეწებოდაო, რომ გადამარჩინეო და ღმერთმა უთხრა გაანძრიე ხელი და გადარჩებიო და აი ზუსტად ასეა ეს შემთხვევაც. ავიცრათ და გადავრჩებით. სანამ უშუალოდ ვაქცინაციის პროცესი დაიწყება, აცრის მსურველები კითხვარს ავსებენ, სადაც მათი სამედიცინო ისტორია დგინდება. აქედან გამომდინარე პროცესი კონტროლს ექვემდებარება. ვავსებთ ამ კითხვარს, რომლის მიხედვითაც პასუხობს ავადმყოფი, რომ შევაფასოთ მისი სიტუაცია, თუმცა ვიცით, რომ მოდის ჯანმრთელი კონტინგენტი, არანაირი დაავადებები მათთან არ არის, მაგრამ როგორც არის გაიდლაინებით მოწოდებული, ასე ივსება ეს კითხვარები და შემდეგ ვაგზავნით ამ ცრელ კაბინეტში. ვაქცინის მიღების პირველი პროცესი წარიმართა ელიტეს კლინიკაში. ხელმძღვანელის კოტე ბოჯორიშვილის განცხადებით, ეს არის წამალი, რომელიც ყველამ უნდა მიიღოს. იგი საჯაროდ კამერების წინ აიცრა და აღნიშნა, რომ თავს მშვენივრად გრძნობს. დღეს უმნიშვნელოვანესი დღეა ზესტაფონის ისტორიაში საერთოდ და ამ პანდემიის პირობებში ჩვენი კლინიკა გადაწყვიტა, რომ რა თქმა უნდა ერთ-ერთმა პირველებმა დაიწყო ნაცრა AstraZeneca-ს ვაქცინით. მე ვფიქრობ, რომ ამ პანდემიას დასასრული იწყება დღეს. ზესტაფონში მით უმეტეს, როდესაც ძალიან მძიმე პერიოდი გადავიტანეთ, საკმაოდ ბევრი იყო ძალიან პაციენტების რაოდენობა და აქედან გამომდინარე მე ვიქნები ერთ-ერთი პირველი, ვინც აიცრება AstraZeneca-ს ვაქცინით. ძალიან ბევრი ჭორებია, ძალიან ბევრი მართალია, მაგრამ ჩვენ უნდა ვთქვათ ერთი რამ, ვაქცინა არის წამალი, ისევე როგორც ავადმყოფობის დროს ვსვავთ წამალს, ისევე არის ვაქცინა ამ COVID ინფექციის საწინააღმდეგოდ. ჩვენივრად ძალიან ნორმალურად ყოველგვარი მყივილის გარეშე აბსოლუტურად კარგად ვზნობ თავს და მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად ვიქნები ისედაც და ასედაც, იმიტომ რომ ეს არის ჩემი წამალი და ჩემი დაცვა ამ ასე ვთქვათ უბედური ვირუსისაგან, რომელმაც ჩვენ საკმაოდ სერიოზული ზიანი მოგვაყენა, თუნდაც იმიტომ რომ ჩემი ორი უახლოესი მეგობარი გარდაიცვალა და მე ძალიან არ მინდა რომ ჩვენ დავკარგოთ მეგობრები და დავკარგოთ სიცოცხლე. აცრის შემდეგ საკუთარ აზრს გამოთქვამენ ელიტეს თანამშრომლებიც. მათი თქმით, იმისთვის რომ სამუშაო პროცესში შეუფერხებლად იყვნენ ჩართულები, ვაქცინა აუცილებელია. ეს არის სასიცოცხლო მნიშვნელობის და რა თქმა უნდა ყველას მოუწოდებ რომ აიცრან და გაიკეთონ COVID ვაქცინაცია. ეს არის ყველაზე ასე ვთქვათ მარტივი ფორმა იმისათვის რომ გადავრჩეთ და ყველას მოუწოდებ რომ აიკეთოს აცრა. გავიკეთი, არ მინდა რომ შემოხდეს კორონა, მინდა რომ ვიყო კარგად და რა ვიცი, ტკივილით არაფერი არ მტკენია, ყველას ურჩევ რომ გაიკეთოს. ქვეყნის მასშტაბით დამატებით 35 პუნქტია გახსნილი, სადაც წინასწარ დარეგისტრირებულ მედპერსონალს AstraZeneca-ს ვაქცინის გაკეთება შეუძლია. ზესტაფონის მუნიციპალიტეტში ჯეო ჰოსპიტალისა და ელიტეს თანამშრომლებს უკვე საშუალება აქვთ ვაქცინა გაიკეთონ. ვიწყებთ ვაქცინაციის, ასე ვთქვათ, მეორე ეტაპს იმერეთში. პირველი ეტაპი იყო, როდესაც ქუთაისის 4 დაწესებულება ჩაერთო და დაიწყო 15 რიცხვიდან იმუნიზაციის პროცესი. დღეს ერთვება იმერეთის 6 რაიონი, ხვალ დაემატება კიდე 5 რაიონი და უკვე მთელი იმერეთის მასშტაბით ვაქცინაცია შევა ძალაში. დღეს დაიწყო უკვე ამჟამად თერჯოლაში ვიმყოფებოდი, თერჯოლაში დაწყებულია, ზესტაფონში დაწყებულია პროცესი, სამტრედიაში, წყალტუბოს რაიონში, ჭიათურაში და ასევე საჩხერეს ველოდებით რომ დაიწყებს. მიმდინარეობს ყველაფერი აბსოლუტურად შვიდად, წყნარად, ნორმალურად. ერთადერთი რასაც მინდა ხაზი გაუსვა, მოუწოდო კიდევ და კიდევ სამედიცინო საზოგადოებას და ჩვენს კოლეგებს, რომ ვაქცინა არის აბსოლუტურად უსაფრთხო და ვაქცინა არის ერთადერთი საშუალება პირბადესთან ერთად, რომ დავამარცხოთ COVID-19 და ყველას ვთხოვ, რომ მაქსიმალურად აქტიურად ჩაერთონ ვაქცინაციის პროცესში. მსატყოფნაშია ჯანდაცვის მუნიციპალური ცენტრი, ასევე დაწესებულება მიმდინარეობს COVID ვაქცინაცია დაიწყება
ეხება დღეს არიან წინასწარ დაჯავშნილი 10 პიროვნება, იმედია ყველაფერი მშვიდობიანად ჩაივლის და ეს იქნება ნამდვილად ჩვენი პანდემიის დასასრულის დასაწყისი. ვაქცინაციის პროცესი ორკომპონენტიანია და განმეორებითი აცრა რამდენიმე კვირაში ვაქცინის მეორე ეტაპის შემოსვლის შემდეგ ჩატარდება. AstraZeneca დამტკიცებულია მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ და მისი პირველი პარტია საქართველოში 13 მარტს შემოვიდა, ხოლო უშუალოდ აცრის პროცესი 15 მარტს დაიწყო. სამშენებლო კოლეჯ კონსტრუქტორისა და ზესტაფონის მერიას შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. მემორანდუმის მიზანია ადგილობრივი თვითმმართველობის ბაზა გამოყენებული იქნა სტუდენტთა პრაქტიკული უნარების განვითარებისთვის, რაც ჯამში ხელს პროფესიული კადრების მომზადებას და დასაქმებას შეუწყობს. მემორანდუმს ხელი მერიისა და კოლეჯის პირველმა პირებმა მოაწერეს. სამშენებლო კოლეჯ კონსტრუქტორს და ზესტაფონის მერიას შორის გაფორმდა თანამშრომლობის მემორანდუმი, რომელიც მიზნად ისახავს ჩვენი პროგრამის კომპიუტერული ქსელებისა და სისტემების პროგრამის სტუდენტებისთვის ძალიან კარგ შესაძლებლობას გაიარონ პრაქტიკა მერიის სამსახურების ბაზაზე. ასეთი თანამშრომლობა მნიშვნელოვანი არის იმისთვის, რომ სტუდენტებმა განივითარონ პრაქტიკული უნარები და გავზარდოთ რეგიონში დასაქმების შესაძლებლობები. დღეს ზესტაფონის მუნიციპალიტეტის მერიას შორისა და კონსტრუქტორების შორის გაფორმდა მემორანდუმი, რომელიც ემსახურება პროფესიული კადრების გადამზადებას და მე ვისარგებლებ შემთხვევით და მივმართავ როგორც ახალგაზრდებს, ასევე მშობლებს, ვისარგებლო ამ შემოთავაზებით, ვინაიდან ვიცით რომ სწავლა არის უფასო, სამწუხაროდ ჩვენს ბაზარზე არის დეფიციტი პროფესიული კადრების და სწორედ ამას ემსახურება კონსტრუქტორთან გაფორმებული ეს მემორანდუმი, რომელიც მდებარეობს ნიკოლაძის 28 ნომერში და მინდა რომ როდესაც დაიწყება ნაკადის მიღება არის დაწყილი და დაიწყება სწავლა, რომ იყოს ჩვენი მუნიციპალიტეტის უმრავლესობა მათი კადრები და მათი გადამზადებული. მე უღრმესი მადლობა მინდა გადაუხადო მათ მენეჯმენტს, მათ ხელმძღვანელობას ესეთი თანამშრომლობისათვის. ხარაგაულის ორ სოფელში, ვერტყვიჭალასა და საღანძილეში 50 ბავშვზე გათვლილი ახალი საბავშვო ბაღების მშენებლობა დასრულდა. ახალი ბაღები თანამედროვე სტანდარტების მიხედვით აშენდა და სრულად ადაპტირებულია შშმ პირებისთვის. შენობებში მოეწყო შიდა და გარე სივრცეები, რეკრეაციული ზონები, კომუნიკაციები და სველი წერტილები. შეგახსენებთ, რომ სოფელ საღანძილეში საბავშვო ბაღის შენობა არ არსებობდა, ხოლო ვერტყვიჭალაში ბავშვებს ბაღში სიარული ძველ ამორტიზებულ შენობაში უწევდათ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა ხარაგაულის მუნიციპალიტეტისთვის. ორი ბაღის, მცირე ზომის ბაღის მშენებლობა დასრულდა და ბავშვებს უკვე შესაძლებლობა ეძლევათ იმ სოფლებში, სადაც ისტორიულად არ არსებობდა ადგილი, სადაც ბავშვები შეძლებდნენ სკოლამდელი ასაზრდელები განათლების მიღებას, უკვე ძალიან თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი შეზღუდული შესაძლებლობის პირებზე ადაპტირებული ბაღებია მოწყობილი, რომელსაც გააჩნია ყველა ის ფუნქცია, რომელიც დღევანდელ გამოწვევებს პასუხობს. შესაბამისად, ულოცავ ხარაგაულის მოსახლეობას. მრავალწლიანი ოცნება იყო ამ სოფლებისათვის ახალი კომფორტული საბავშვო დაწესებულებები, რომელიც მოხერხდა და გაკეთდა მუნიციპალური განვითარების ფონდის დაფინანსებით და რა თქმა უნდა ადგილობრივები, მოსახლეობა, პედაგოგები, აღზრდელები მადლიერებით გამოხატავენ ამ ყველაფერს, რადგანაც აქ იყო ძველი ამორტიზირებული შენობა, სადაც ჩვენი ბავშვები კომფორტულ გარემოში ვერ იმყოფებოდნენ. ფიქრობ და მიმაჩნია, რომ ეს ტემპი გაგრძელდება, ხარაგაულს კიდევ ჭირდება რამოდენიმე ახალი საბავშვო დაწესებულება და მივაღწევთ შედეგს, მათ შორის სოფელ ხუნევში არის უკვე საუბარი, რომ დავიწყოთ ახალი ბაღის მშენებლობა, ზოგადად ხარაგაულში 2012 წლიდან დღემდე აშენებულია იმაზე მეტი ახალი ბაღი, ვინემ არსებობდა 8 საბავშვო დაწესებულება არსებობდა, ეხლა უკვე დაემატა 12. ჩემი შვილი დამყავს ხარაგაულის ნომერ 1 საბავშვო ბაღში და მინდა რომ გადმოვიყვანო აქ, იმიტომ რომ საღანძილეში გაიხსნა ძალიან თანამედროვე ბაღი და ძალიან გვიჭირდა ორჯერ ბავშვის ჩაყვანა ხარაგაულში დილას, მერე საღამოს
და ჩემს საფთან ახლოს რომ გაიხსნა ესეთი ბაღი, ძალიან ბედნიერი ვარ, ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის ჩემთვის. გავიცანით ახალი მასწავლებელი, ახალი კოლექტივი, დამეგობრდნენ ჩემი შვილი. და მიხარია რომ ესეთი მეგობრული კომუნიკაციური ურთიერთობა გამონახეს და პირველ რიგში ის მიხარია რომ სოფელი აღარ დაცარიელდება ის მეზობელი ის მეგობარი რომელიც ჩემშულს არ ყავდა და ვერ თამაშობდნენ ერთად ეხლა ბევრი იფიქრებს იმაზე რომ ბავშვიც აქ მოიყვანოს ზოგი დასაქმდა კიდეც აქ ასე რომ ძალიან მიხარია ესეთი თანამედროვე ტიპის ბაღი გოგი წულაია ძალადობის ბრალდებით დააკავეს. გავრცელებული ინფორმაციის თანახმად ოპოზიციის წარმომადგენლებს ძალადობას ედავებიან. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით საქმე 126-ე მუხლითაა აღძრული. შეგახსენებთ, რომ გოგი წულაია 2004 წლიდან პოლიტიკაშია ჩართული. ის მე-6 მოწვევის საქართველოს პარლამენტის წევრია. იყო პარტია თავისუფალი საქართველოს თანათავმჯდომარე. ეს თანამდებობა და პარტია მან რამოდენიმე დღის წინ დატყვა. საფეხბურთო კლუბმა ზესტაფონმა ახალი სეზონის მოსამზადებელ ეტაპზე დასკვნითი მე-6 ამხანაგური შეხვედრა გამართა თავის საფეხბურთო ბაზაზე მან ჭიათურის მაღაროელს უმასპინძლა. მატჩი ორ მხრივ იერიშებში წარიმართა. ამის მიუხედავად ერთადერთი გოლი გავიდა. ზესტაფონელთათვის გამარჯვების მომტანი გიგა ამბროლაძის თავით დარტყმული ბურთი აღმოჩნდა. გოლი 35 წუთზე დაფიქსირდა. მორიგი შეხვედრა ზესტაფონს 22 მარტს აქვს. ჩვენი გუნდი დავით ყიფიანის სახელობის ეროვნული თასის გათამაშებაში პირველ ეტაპზე რეგიონული ლიგის წარმომადგენელს თბილისის გლდანს ესტუმრება. 22 მარტსვე იმავე გათამაშებაში პირველ მატჩ მარგვეთი 2006 ხონის იმერეთთან ხარაგაულში გამართავს, რომელთანაც ზესტაფონლებს სეზონის მოსამზადებელ პერიოდში გამართული ამხანაგური შეხვედრა ჰქონდა. კარგი ბიჭები მოვიდნენ ახალი შევსება, შეიგრა ბრძოლის უნარიანი გუნდი და იმედი გვაქვს რომ საჩემპიონის ეს არის ლიგა 4-ში ადგილი შენარჩუნება ამას შევასრულებთ. გუნდმა გამართა მხოლოდ ერთი ამხანაგური შეხვედრა, ეთამაშეთ ხონის იმერეთს და მოვიგეთ ერთით. შემდეგ ჩვენ ვერთობით დავით ყიფიანის სახელობის ხასის პირველ ეტაპზე და აქაც შეხვედრა გვიწევს სწორედ ხონის იმერეთთან. მატჩი გაიმართება 22 მარტს ხარაგაულში 2 საათზე.